და საერთოდ საზოგადოებას ესე იგი მე როგორც იურისტი რაღაც კანონპროექტები გამზადებული გვაქვს საერთოდ ესე მოსახლეობის დასაჭერა არა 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 ცოტა ესე საროსკი პუების გასახსნელი და რაღაც ისეთი რომ მოსახლეობა დაგმაყოფილი საერთოდ დაგმაყოფილები საზოგადოება იყოს და ხალხები გამოყოფილი არის დაახლოებით 6 მილიონამდე ლარი არის გამოყოფილი საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ყველა რეგიონში განსაკუთრებით ეხება ეს იმერეთისა და სამეგრელოს მხარეს მათ შორის რამოდენიმე ობიექტზე სამუშაოები პრინციპულად დამთავრებული არის